დავით ჩხეიძე, საქართველოს მოქალაქე. ეხლა ყველაზე მეტი ფუნქცია აქვს საქართველოს მოქალაქეს, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. და საქართველოს მოქალაქეზეა ყველაზე მეტი დამოკიდებული ამ წუთას. ამას აღიარებს ყველა ერთხმად. ეს არის ყველაზე მეტ საუკეთესო შესაძლებლობა შედგეს სამოქალაქო საზოგადოებად. ამისთვის იმდენ ზომებს ხმარობენ ყველაზე დემოკრატიულ და ყველაზე ცივილურ საზოგადოებებში, რომ მოქალაქე ამდენად აქტიური იყოს და ამდენად თავად მართავდეს პოლიტიკურ პროცესს და საზოგადოებრივ პროცესს, რომ ეს არის სანატრელი ბევრი ცივილური და დიდი ხნის დემოკრატიისთვის. თითოეული ადამიანი არის აღმოჩენა ჩემთვის. აი მაგალითად ჩემი მეგობრებიც კი აღმოვაჩინე თავიდან, იმიტომ რომ ამდენად თუ შეეძლოთ თავი დაედოთ ესეთი უწყვეტობით და ესეთი შემართებით, სიმტკიცით, შეუვალობით, ჩემთვის ეს იყო ნამდვილი აღმოჩენა. თავისუფლება აძლევთ მათ ძალიან უნიკალურად საკუთარი თავის გამოვლენის საშუალებას. აი ეს მოწოდება, რომ არ იქნება სამართალი, ანუ სიტყვებად კი არ მესმის, მესმის მოტივად. და ეს მოტივი დამყვება მთელი დღის განმავლობაში, რაღაც საოცარი რაღაცა არის. და ყველა ასე არის. დღეს რომ მოვდიოდი აქ, ჩემი შვილი მღეროდა ამ მოტივს. არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა. აი ეს მოტივი ისმის და საქართველო ადექი, აი ესეც მომწონს. ამ ხმის მიმართ მაქვს ჩემი ძალიან ისეთი პიროვნული დამოკიდებულება. რაღაც მომენტში პარლამენტის შენობა ჩააქრეს და ქვით ურტყავდნენ ახალგაზრდები აი ამ ავაყაფის ღობეს. ეს იყო ჩვეულებრივი მისტერია. საერთოდ ბევრი რამე მისტერიულია აქ, რაც ხდება. მაგრამ თვითონ ეს იყო აი რაღაც ანტიკური მისტერიის ფორმა ქონდა ამას. ჩაბნელებული რუსთაველი და ეს სამართლისთვის რაღაცა სამართლისთვის ზეცას შეწვდენილი ხმა, აი რაღაც ძალიან მისტერიული იყო. ჩვენ არასდროს არ ვიცით ვინ როდის ჩაერთვება და რა როლს ითამაშებს. არასდროს არ იცი. ვინ რა როლს როდის ითამაშებს, იმიტომ რომ ისეთმა ადამიანებმა მოულოდნელად ისეთი როლები ითამაშეს და ისეთი წვლილი შეიტანეს, რომ ვერასდროს ვერ იტყვი, რომ აი მე უფრო დიდი ამ აქ იმ აქ ამაზე ვიდრე შენ და მე უფრო დიდ ხანს ვიდექი ვიდრე შენ და მე უფრო მნიშვნელოვანი წვლილი შევიტანე ვიდრე შენ. აი ეს იმპროვიზაცია, ეს რაღაცა ჯაზური ჯემ სეიშენი არ გამოყოფს ცალკე ინსტრუმენტებს. განდეგილობის და რაღაცების დათმობის განცდა საერთოდ არ მაქვს, პირიქით. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მეტი ერთობის განცდა გვაქვს აქ, როგორც საზოგადოებას. ის, რასაც უპირისპირდებით, არის დახშულობა, იზოლაცია, აგრესია, შიში და რაღაცა დიდი დოზით უკვე სიცრუე, აი უტიფარი ტყუილი. საქართველოს გაუმარ! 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 დავიძარით! ნებისმიერი დემოკრატიული რეჟიმი, როდესაც მიდის ავტორიტარიზმისკენ, მცირდება მისი. შემადგენლობა მცირდება, ჯგუფი მცირდება და ეს შემცირება ხდება ყოველდღიურად. თქვენ თუ დააკვირდებით, თვითონ ამ რეჟიმს უკვე საკუთარი კადრების ცვლილების რესურსიც აღარა აქვს. თითქოს ეს რაღაცა ვიწრო წრეში არის ჩაკეტილი და სულ უფრო და უფრო ხისტდება ვერტიკალზე. ეს არის პირდაპირი მაჩვენებელი ამისი, ვინ დგას ვერტიკალის თავში, ვინ დგას შუაში, ვინ დგას ქვემოთ, ეს ნაკლებად საინტერესო არის. თვითონ პოლიტიკური პროცესი არის ვერტიკალურად გასწორებული. და რამდენადაც ვერტიკალურად სწორდება, იმდენად გავლენა მისი კლებულობს. ჩვენ მთელ საზოგადოებას მოვიცავთ და ისინი თანდათან მოიცავენ მხოლოდ ვიწრო ჯგუფს. და ამ ვიწრო ჯგუფში ზემოთ დგას დავალების მიმცემი და ქვემოთ დგას აღმასრულებელი, რომელსაც ერთადერთი რესურსი რჩება ძალადობის. ეს არის მცდელობა, რომ გიჩვენონ, რომ ჯერ კიდევ ძლიერები არიან, ჯერ კიდევ თავისას, ასე ვთქვათ, აწვებიან, ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ყოველგვარი შედრკომის გარეშე, ასე ვთქვათ. თითქოს არ დრკებიან, მაგრამ სინამდვილეში ეს არის სისუსტის მაჩვენებელი. იმიტომ რომ მათ სვლა არა აქვთ, საითაც ნაბიჯს დგავენ, იქ იკეტებიან. თუნდაც ის, რომ როდესაც შენ გისანქცირებენ ადამიანებს ძალადობისთვის და შენ მათ აწინაურებ, ღირსების ორდენს აძლევ, ამაღლებ, ასე ვთქვათ, ჩინით, ეს არის მოქმედება ჯინაზე. და ჯინაზე მოქმედება ყოველთვის არის მიმართული იზოლაციისკენ და ყოველთვის გამომდინარეობს სისუსტისკენ. საქართველოს სახელმწიფო ჯილდო ღირსების ორდენი გადაეცემა შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის დირექტორს, პოლიციის პოლკოვნიკ ზვიად ხარაზიშვილს. საქართველოს სახელმწიფო ჯილდო ღირსების ორდენი გადაეცემა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის დირექტორს, პოლიციის პოლკოვნიკ ვაჟა სირაძეს. პარლამენტი დღეს არის გარეთ. პარლამენტი ხო გარეთ არის. აზრი აქ იბადება. ეს საზოგადოება მართავს დღეს საქართველოს პოლიტიკურ პროცესს. მსოფლიო ამ საზოგადოებას ელაპარაკება დღეს და ეს საზოგადოება ელაპარაკება მსოფლიოს და ეს საზოგადოება წყვეტს ქვეყნის მომავალს და შენობაში ხო მერხები, სკამები, ბევრი რამეა. ძალიან ბევრი ადამიანი შიგნით უდიდესი უმრავლესობა ზუსტად იმ განწყობის არის, რა განწყობისაც ხალხი არის გარეთ. ეს ნამდვილად შემიძლია გითხრათ. ნამდვილად. მე ხშირად მიფიქრია, რომ აი თუ რაღაც არ გამოვა და საზოგადოება ისე არ იმოქმედებს, როგორც უნდა იმოქმედოს, მე წავალ. აი ამ დღეებმა ისე გამაცნო ჩემი საზოგადოება, რომ მე დავრჩი. ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. ყველა გაიმარჯვებს.